მარლენ, სანამ შენ აქ თევზაობ, კი არა და ცდილობ რომ ითევზაო. მე და ბატონი თემური რეალურად საქმით ვართ დაკავებული. მართლა. და ვზრუნავთ შენს გემრიელ გამოკვებაზე. ანუ შენ ფიქრობ რომ ეხა მე აქ უსაქმურათა ვარ? ბიჭო, იცი რა, ეს არის ალბათ შემადგენელი პროცესი რა. ეხლა მე ვარ ყველაზე მნიშვნელოვანი საქმით დაკავებული. აბა? ვისვენებ. ხო და მაგას ვამბობ. ეს არის შემადგენელი პროცესი. აი ნახე, ლამაზად ჩაგდებული გვაქვს ანკესები, ტივტივები, უბრალოდ ეს ტივტივები რომ მოძრაობდეს, ალბათ უკეთესი იქნება, ხო? იმის ნიშანი იქნება, რომ თევზი ეთამაშება მაინც. ყოველ შემთხვევაში აქ ეხლა ერთ-ერთი რაც თამაშობს ჩემი ნერვები არის. ხო, არა, ჩემი არა, მე რაღაცა წყნარად ვარ. რა დავიჭერთ, კარგია. მგონია რომ აი ეხლა რაღაცა ხდება და გავიხედავ არაფერი არ ხდება. კარგად, მერე ისევ მივეცემი ხოლმე დასვენებას. ცოტა ხნის მერე ისევ გააქტიურდება რაღაცა მგონია და აღმოჩნდება რომ აბსოლუტურად არაფერი. არა, ნუ მაინც რაღაცა ექშენია, ასე ვთქვათ რა. ექშენი ნოლია. პირდაპირ გეტყვი.